თუ წინა ხელისუფლების დროსაც, რა თქმა უნდა, იყო შეცდომები და დანაშაულები და მე სხვათა შორის განსხვავებით, რავი, კობახიძისგან და ანრი ოხანაშვილისგან, ვინც ლექტორები იყვნენ ჩემი უნივერსიტეტში მაშინ დროს, მაშინაც სწორი პოზიციები მეკავა და მაშინაც ვიბრძოდი მე რო ვთქვი, რომ არასდროს არ ვეგუებოდით ქორიალობას. მართლა ასე იყო 2007-2008 წლებში უნივერსიტეტში ჯავახიშვილის იურიდიული ფაკულტეტის პირველ მეორე კურსზე ახალგაზრდა ბიჭი ჭიათურიდან ჩამოსული, რავი, პირველი კურსელი სტუდენტი უპირისპირდებოდი მაშინ სტუდენტურ დონეზე იმ მანკიერებას, რაც იყო ჯავახიშვილში გავლენა ეს პოლიტიკური პარტიის, ხო, აი ერთიანი ნაციონალურ მოძრაობას კავა თავის ახალგაზრდული ფრთა, ერთიანი სტუდენტური მოძრაობა და მაშინ მე ბევრი რამე გადავიტანე საკმაოდ და მახსოვს ირაკლი კობახიძე როგორ ამაზრზენად იქცეოდა ჩვენთან მიმართებაში, რომ როგორ უპირისპირდებით სისტემასო, ანუ მეუბნეოდა, ანუ სირცხვილია დღეს, ანუ მე ახალ ნაცი იყო? აბა რა იყო? აბა რა იყო? იცოდეს ყველამ, ყველა ქოცმა იცოდეს, აი ვისაც მაშინ რამე ატკინეს იმ ხელისუფლების დროს, ვინც რავი, ციხეში კობახიძეც ნაცი იყო, იცოდნენ, რომ სულ ფეხებზე ეკიდა ირაკლი კობახიძეს, ანრი ოხანაშვილს, მამუკა მდინაძეს, სულ ფეხებზე ეკიდა იმ ხალხის, რა ვიცი, პრობლემები, ვისაც პრობლემები ექნებოდა წინა ხელისუფლების დროს.